მოგესალმებით, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიგრიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ახალციხის საკრებულოს მუშაობის შესახებ ვისაუბრებთ. განვიხილავთ 2017-2019 წლის პერიოდს და იმ მიგნებებს გაგაცნობთ, რომლის შესახებაც არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს საუბრობს თავისავე კვლევაში. გადაცემის სტუმარი სწორედ ორგანიზაციის რეგიონული კოორდინატორი თამუნა უჩიძია. მოგესალმებით თამუნა, მადლობა რომ ხართ ჩვენთან. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ და კიდევ ერთხელ მეძლევა იმის შესაძლებლობა რომ აი ამ კვლევის მიგნებებზე ვისაუბრო. მადლობა თქვენ. ფაქტობრივად შენ დღეს მარტო ხარ ჩვენთან, თუმცა არ უნდა ყოფილიყავი მარტო. კი ბატონო. ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები დაუპატეჟე ჩვენ რომლებმაც უარი თქვეს მოუცრელობის გამო აქ მონაწილეობაზე, გადაცემაში მონაწილეობაზე, ასევე საკრებულოს თავმჯდომარეს რომელმაც თქვა რომ ამ საკითხზე ამზადებს ბრიფინგს და მოგვიწევს ბრიფინგზე და შემდეგ ისაუბრებს რაღაც თავის პოზიციას და აფიქსირებს, ამიტომ დღეს ხარ მარტო და მოგიწევს შენი კვლევის შესახებ. ფაქტობრივად შენი კვლევაა, იმიტომ რომ რეგიონში ხართ ერთადერთი ორგანიზაცია, რომელიც თვითმართველობის საქმიანობას იკვლევს, რამდენადაც მეც. დიახ, პირველ რიგში, ანუ ვიდრე შეკითხვებს დამისვამდეთ, ვიტყვი იმას, რომ ძალიან კარგია, რომ გამოჩნდა საკრებულოს თავმჯდომარე, იმიტომ რომ ჩვენი საკრებულოს ანგარიშის პრეზენტაციის დღეს მან გამორთო მობილური ტელეფონი და მას შემდგომ თქვენ და სხვა ადგილობრივი მედიების გამოქვეყნებულ ნიუსებში და მასალებში ვკითხულობდი, რომ ის არც სამსახურში იმყოფებოდა და ტელეფონზეც მიუწვდომელი იყო. კარგია, რომ გამოჩნდა, კარგია. ამდრომდე მისი კომენტარი. დიახ, დიახ, ასე იყოს სხვა მედიებიც, უბრალოდ ვაყურს ვადევნებდი ამ ყველაფერს და მინდა ერთი ვთქვა კიდევ, რომ ვიდრე საკრებულოს ესე ვთქვათ, ანგარიშის პრეზენტაციას გავმართავდით, ეს იყო 23 ივლისი, მანამდე ჩვენ 8 ივლისს საკრებულოს გადავუგზავნეთ, საკრებულოს აპარატში გავგზავნეთ ეს კვლევა სრულად და მათ ვთხოვეთ, რომ სურვილის შემთხვევაში, თუ რა თქმა უნდა, ჰქონდათ სურვილი, წარმოედგინათ გარკვეული შენიშვნები, არ ვიცი, პირობითად ვამბობ, შესაძლოა იყოს რაიმე ფაქტობრივი უზუსტობა, მაგალითად, ხო, ან არ ვიცი, რაღაცა კონკრეტული. მათ შეეძლოთ წარმოედგინათ ეს, არ ვიცი, თუ რაღაცა ფაქტობრივი უზუსტობა იყო, რა თქმა უნდა, თუ რაიმე პირობითად ვამბობ, აი მაგალითისთვის ვამბობ. კვლევაში მიწერია, რომ დაფიქსირდა 640 შემთხვევა ჯამში საკრებულოს გაცდენების და თუ მეტყოდნენ, რომ პირობითად არის არა 340, არის არამედ დავუშვათ 299, მე ამას ხელახლა გადავთვლიდი, ან არ ვიცი, კიდევ ვეცდებოდი, რომ ამას ახლა დამეზუსტებინა და სწორედ ამისთვის იყო ეს და კიდევ ერთი, რაც უნდა ვთქვა, ძალიან მინდოდა, რომ როდესაც გავმართეთ შეხვედრა და წარმოვადგინეთ ჩვენ ეს ანგარიში, ყოფილიყვნენ საკრებულოს თანამდებობის პირები, ყოფილიყო თვითონ ბატონი გელა, იმიტომ რომ სწორედ მათ მუშაობას ეხებოდა. ძალიან მინდოდა, რომ რაღაცა საქმიანი საუბარი გამოსულიყო და დაუშვათ ეს რაღაცა პოლიტიკურ ჭრილში არ გადაეტანათ ეს საკითხები. სწორედ ამიტომ მას შემდეგ, რაც მე გადავგზავნე კვლევა საკრებულოს აპარატში, მივიწერე კიდეც ფოსტაზე და ასევე მქონდა ტელეფონით ძალიან ბევრჯერ კომუნიკაცია ბატონ გელასთან და ვთხოვდი, რომ მას თვითონ ეთქვა ის თარიღი, რომელ დღეს საც აწყობდა და რომელ საათზეც აწყობდა, რომ გამემართა საკრებულოს პრეზენტაცია. მან მითხრა, რომ იმ დღეებში იმყოფებოდა მთაში, ჩვენ ვიცით, რომ იქ იყო გარკვეული დაძაბულობა, ეს აბსოლუტურად გასაგები იყო. სწორედ ამიტომ ვთხოვე, რომ თავად შეერჩია თარიღი, მოკლედ ბატონ გელას დადგმულ თარიღზე გამართეთ ეს შეხვედრა. ბუნებრივია, დიახ, არ მოვიდა ბატონი გელა, საერთოდ გამორთო მან მობილური ტელეფონი და მარტო ბატონი გელა არა, არუთუნა გაბაბიანი ყავდა მოწეული, ამბარცუმ ბაბოიანი ყავდა მოწეული, ბატონი ბესიკი ყავდა მომწეული, მათ გარდა კიდევ მანამდე სხვებთანაც დავრეკეთ ჩვენ და მათ მაგალითად გიორგი გვარამაძემ გითხრა უარი მონაწილეობის მიღებაზე და ასე შემდეგ. დიახ, და საბოლოოდ მინდა ის ვთქვა, რომ ცუდია რომ არიყვნენ ჩემის აზრით და კარგი იქნებოდა თუ იქნებოდნენ და ცუდია კიდევ ის, რომ მე შემეძლო კიდევ მეტი საკრებულოს წევრისთვის დამერეკა და შემეთავაზებინა მონაწილეობა, მაგრამ კორონავირუსის პანდემიის გამო უბრალოდ ვცდილობდი, რომ რაღაცა ძალიან ბევრი ხალხისთვის არ მომეყარა დარბაზში თავი, სულ ეს იყო მოკლედ რაც შესავალში მინდოდა. კი ბატონო, ძალიან საინტერესოა რაც ახლა თქვი, იმიტომ რომ მე ვიცი რომ მათ აქვთ გარკვეული პოზიცია ამ კვლევასთან დაკავშირებით და მათ თქვეს რომ აქვთ რამდენიმე პრეტენზიაც კი ამ კვლევაზე და საინტერესოა რომ დაპატიჟეთ თარიღის დანიშნვაც კი შესთავაზეთ, მაგრამ ყველაფერზე უარი იყო. ჩვენ ორი დღის განმავლობაში უკვე ვცდილობთ საკრებულოს თავმჯდომარესთან მოლაპარაკებას რომ გადაცემაში იყოს, ვეპატიჟებით დეპუტატებსაც, მაგრამ ყველა უარზე. ამიტომ
დავიწყოთ მოკლედ დღეს ჩვენ. კი ბატონო, ძალიან კარგი იქნება თუ ისინი გამოვლენ, იტყვიან, თავიანთ მოსაზრებას გააჟღერებენ, საწინააღმდეგო ყო არაფერი გვაქვს, თუმცა მათ ჰქონდათ ამისი შესაძლებლობა ერთი ჩვენს შეხვედრას და მეორე აი ახლა შეიძლება თქვენი ტრიბუნა გამოიყენებინათ მათ და მათ და ეთქვათ ის რისი თქმათ სურთ. კი ბატონო. თამნა 23 ივლისს გამართეთ პრეზენტაცია აი ამ კვლევის და მაშინ თქვენ ახსენეთ რომ ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მუშაობა არის ფორმალური. რას გულისხმობთ ამ ფორმალობაში და რა მიგნებები გაქვთ, რამდენიმე მიგნება, შემდეგ ჩავშლით ჩვენ უფრო კონკრეტულად გადაცემის მსვლელობისას, კონკრეტულად რა მიგნებები იყო ესენ და რატომ ფიქრობთ რომ ფორმალურად მუშაობთ? დიახ, გეტყვით ახლავე. საკრებულოს მთავარი ესე ვთქვათ ფუნქცია არის ის რომ მან უნდა შეასრულოს კონტროლის და ზედამხედველობის ფუნქცია ახალციხის მერიის, მისი სამსახურების და ასევე იურიდიული პირების მიმართ. ჩვენი დაკვირვებით მოკლედ და სწორედ იმ გამოთხოვილი ინფორმაციის ანალიზით, რომელიც მოგვაწოდა ახალციხის საკრებულომ, ირკვევა, რომ რეალურად აბსოლუტურად ყველა საკითხი თითქმის, რაც კი შედის საკრებულოში და კომისიებში მანამდე, სწორედ ისე ინფორმით არის მიღებული, რა ფორმითაც ის შედის. მაგალითისთვის, არაფერი იცვლება, ანუ მოკლედ, რისი თქმა მინდა, თუ აი მაგალითად 300 უკაცრავად 283 საკითხს უყარა კენჭი 2 წლის და 2 თვის განმავლობაში ახალციხის საკრებულომ და 283 საკითხიდან აღმოჩნდა მხოლოდ ერთი საკითხი მთელი ამ ხნის განმავლობაში, რომელ საკითხზეც რეალურად საკრებულომ თქვა, რომ არ გავიტანოთ ეს საკითხი კენჭის ყრაზე, წინააღმდეგაც არ მისცა ხმა და ანუ ეს იყო, დიახ, ეს ეხებოდა ასპინძის ქუჩაზე, ასპინძის 44-ში მდებარე ავარიული და უფუნქციო შენობების დემონტაჟ, სადაც უნდა აშენდეს საცურაო აუზი, დიახ, სპორტული კომპლექსი, ნუ საცურაო აუზი, ესე ვთქვა. ეს იყო შეხედომა, რომ უმრავლესობის წევრები არ გამოცხადნენ საერთოდ შეხედომაზე, არ მოვიდნენ, იმიტომ რომ მე ვიყავი ამ საკრებულოს შეხედომაზე, არ იყვნენ ისინი და ჩაიშალა შეხედომა. ანუ ეს არ იყო რომ ხარი არ დაუჭირეს, უბრალოდ არ გამოცხადნენ შეხედომაზე. დიახ, ანუ საუბრობ ოქმებიდან გამომდინარე, საკრებულოს შეხედომის ოქმებიდან გამომდინარე, მე პირადად არ ვესწრებოდი ამ შეხედომას და შეხედომის ჩანაწერებიდან ირკვევა, რომ მხოლოდ ეს იყო ერთი საკითხი, რომელიც უბრალოდ არ თქვეს რომ აღარ გავიტანოთ საკრებულოს შეხედომას და კენჭი არ უყარეს, დანარჩენი ყველა საკითხი აბსოლუტურად იქნა გატანილი. ძალიან შეხედომაზე იყო ეს საკითხი. დიახ, და მინდა გითხრათ, რომ მხოლოდ 7 საკითხი აღმოჩნდა ისეთი, რომელსაც ქართული ოცნების წევრებმა წინააღმდეგ მისცეს ხმა, რადგან ეს არ არის ბევრი და მხოლოდ 7 საკითხი, ალბათ ვფიქრობ, რომ დაინტერესდება თქვენს მსმენელს და მაყურებელს. აუ, უბრალოდ გავაჟღერებ რა არის ეს. მანანა ბალიაშვილი კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ, რომ ეს არის ქართული ოცნების წევრების მიერ წინააღმდეგ მიცემული ხმები, ეს არ ეხება ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს, რომლებიც ძალიან მცირე რაოდენობით არიან საკრებულოში წარმოადგენილი. 2017-18-19, ანუ რეალურად უფრო გამოდის, თუ არა, 2 წელი, 2 წელი და 2 თვე. ესე იგი, მანანა ბალიაშვილი, ზოია ბალიაშვილი, იოსებ კაპანაძე და სიმონ გელაშვილი მხარს არ უჭერდნენ თამარ გოგოლაძის გაწევრიანებას საფინანსო საბიუჯეტო კომისიაში, თითქოს რა ვიცი, სხვა პრობლემა ვეღარ მოიძებნა საკრებულოში, არ ვიცი, ან სხვა საკითხი. ზოია ბალიაშვილი ეწინააღმდეგებოდა მერიის ქონების უპირობო აუქციონიდან პირობიან აუქციონზე გატანას და თამარ გოგოლაძემ კი ხმა არ მისცა მერის მორიგე მცხოლის, ასევე აიპი საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრისთვის ცხოველების იმუნიზაცია კასტრაციის ფუნქციის დამატებას. და მინდა გითხრათ, რომ ეს არ ხდება მხოლოდ საკრებულოს ხდომებზე. საკრებულოს ხდომების გარდა ვიცით, რომ მანამდე საკითხები, ესე ვთქვათ, იხილავენ კომისიები, ხო? არსებობს 5 მუდმივმოქმედი კომისია და 5 ამ კომისიებზე გატანილი იქნა 209 საკითხი. 209 საკითხიდან გარდა 4-ისა, აბსოლუტურად ყველა საკითხი იქნა სწორედ ისე მიღებული, როგორც შეიტანეს. და ეხლა რა ხდებოდა ამ 4 საკითხთან დაკავშირებით? ერთი საკითხი ეხებოდა ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ინდივიდუალური მეწარმის თხოვნას, რომელიც მიმართავდა საკრებულოს იმისთვის, რომ მოსაკრებელი სათამაშო აპარატებზე მოსაკრებლის ოდენობა შეემცირებინა. თითო სათამაშო აპარატზე იყო 3000 ლარი განსაზღვრული და ეს მოქალაქე ითხოვდა, რომ შეემცირებინათ 1000 ლარი და დარჩენილიყო თანხა 2000 ლარი გადასახდელი. ეს განიხილა ორი გაერთიანებული კომისიის ხდომამ, ქონების და საფინანსო კომისიების ხდომებმა. პირველად უთხრეს უარი, მაგრამ მეორედ იგივე საკითხი, როდესაც მეორედ მიმართა ამ ინდივიდუალურმა მეწარმემ, მეორედ დაეთანხმნენ, გაიტანეს ეს საკითხი და ამათი არგუმენტი, როგორც სხდომის ოქმებიდან ირკვევა, არის ის, რომ ნუ ადამიანები დაკარგავდნენ შემოსავლის წყაროს და სამუშაო ადგილებს და რა იყო ის სამი საკითხი და რომელ კომისიაში იყო ის სამი საკითხი, რომელმაც შეცვალა გარკვეულწილად და ისე მიიღო, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ
ამბარცუნ ბაბოიანის კომისიაზე, სოციალურ საკითხთა კომისიაზე გატანილი საკითხი და ეს ეხებოდა ესე ვთქვათ თანხის გამოყოფას ოპერაციებისთვის და რაღაცა გარკვეული ქირურგიული დახმარებებისთვის. დანარჩენი აბსოლუტურად ყველა საკითხი იქნა გატანილი სწორედ ისე, როგორც შეიტანეს. საკრებულო არ უნდა იყოს მერის ასე ვთქვათ სანოტარიული საბჭო. დიახ, ეს არ არის ესე ზაზამელიქიძის ნოტარიუსი არ უნდა იყოს, სადაც რასაც შეიტანს უმტკიცებდეს და უმოწმებდეს, მოკლედ. მას აქვს კონტროლის და ზედამხედველობის ფუნქცია და ვფიქრობთ, რომ აი ამ ფუნქციას ასრულებს ძალიან სუსტად საკრებულო და ეს იყო ყველაზე მთავარი, რაც ესე ვთქვათ ჩვენი დიახ, თქვით და კიდევ ერთი, სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით ვიტყვი, საკრებულო ამ ხნის განმავლობაში საერთოდ არ გამოუვლენია რაიმე ინტერესა შეუთავსებლობის ან რაღაცა გადაცდომის და რაიმე მსგავსი საკითხები და მინდა გითხრათ, რომ სწორედ აი ამ საანგარიშო პერიოდში გამოქვეყნდა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ორი კვლევა. ერთი ეხებოდა თვითონ ზაზამელიქიძის კომპანიების მონაწილეობას სახელმწიფო შესყიდვებში და მეორე კვლევა ეხებოდა მისი მრჩევლის გელვასი გელაძის ინფრასტრუქტურის საკითხებში, ბატონი გელვასი ზაზამელიქიძის მრჩეველი და მისი კომპანიის მონაწილეობას და სხვადასხვა მას შემდეგ რაც ეს კვლევები გამოქვეყნდა, ერთადერთი დეპუტატი იყო თამარ გოგოლაძე, რომ მომაც პროტესტის ნიშნად ერთ-ერთ კომისიის ხდომაზე თქვა, რომ არ შემოვალ, იმიტომ რომ არ ვენდობი რაღაცა მერიის მუშაობას და შემდგომ გააჟღერა ეს საკითხი საკრებულოს ხდომაზე, მაგრამ ამას არანაირი გამოხმაურება დეპუტატების მხრიდან არ მოხდა. თამარ გოგოლაძე ვახსენეთ, თამამ ამ კვლევაშიც იყო მქონდათ ნახსენები, რომ თამარ გოგოლაძე მოითხოვა აუდიტის შესვლა მერიაში, თუმცა წერილობით არ და მიმართა, ასე ვთქვა, საკრებულოს ეს ამბავი და ცოტა განსხვავებული პოზიცია აქვს თამარ გოგოლაძეს. ჩვენ შეგვიძლია თამარ გოგოლაძის კომენტარი მოვისმინოთ ამასთან დაკავშირებით და შემდეგ უკვე განვიხილოთ და ვისაუბროთ ამასთან დაკავშირებით. აუდიტის მოწევაზე მე არ მიმართავს წერილობით. აღნიშნავ, რომ ოქმი, რომელიც დგება კომისიაზე, რომელიც დგება ბიუროზე საკრებულოს და სხდომაზე, ეს არის ოფიციალური დოკუმენტი და მე მოვითხოვე დოკუმენტში ამის ჩაწერა. როდესაც შედგა ოქმი, ყოველ შემთხვევაში შაბათ როცა იყო, მე ის წავიკითხე და აღმოჩნდა, კვლავით გავიგე, რომ თურმე ამ ოქმში არ არის დაფიქსირებული ჩემი მოთხოვნა აუდიტის მოთხოვნაზე და მეორე საწვავებთან დაკავშირებით მე ვუთხარი კიდეც პრეზენტაციის დროს წარმომადგენელს, რომ გამიკვირდა თქვენი სირბილე, თქო, ამ საწვავებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მგონი მე გაზეთსაც და ტელევიზიასაც მივაწოდე მუხლები კიდეც, რომელთაც თანამდებობის პირებს ეს საწვავი არ ეკუთვნოდათ. მხოლოდ ერთმა ფრაქციამ დასვა ერთი საკითხი ამ საწვავის ხარჯვის წესთან დაკავშირებით და არ იყო ის, როდესაც ყველაფერი ძალიან მკვეთრად აქვს საერთაშორისო გამჭვირვალობა საკრებულოსთან დაკავშირებით, ისიც კი უწერია რომელმა დეპუტატმა რამდენჯერ გააცდინა სხდომა, იქ გამიკვირდა, რომ არ იყო ნახსენები, რომ ეს საწვავი სწორად ეკუთვნით თუ არა თანამდებობის პირებს, ვინც იღებენ ამას. ეს გამიკვირდა მე ძალიან. ბრუნდებით ეთერში, მოვისმინეთ თამარ გოგოლაძის კომენტარი კვლევასთან დაკავშირებით. მას ძირითადად ორი, ასე ვთქვათ, პრეტენზია აქვს ამ კვლევასთან დაკავშირებით. ერთი ის, რომ წერილობით მიმართვას არ საჭიროებდა მოთხოვნა მერიაში აუდიტის შესვლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ოქმში იყო ასახული ეს ყველაფერი და ოქმი იგივე დოკუმენტია და მეორე საკითხი, რასაც ეხება, ეს არის საწვავის თემა. დავიწყოთ დოკუმენტის ამბით, ასე ვთქვათ, უნდა მიემართა თუ არა განცხადებით. ნახეთ, ახალციხის საკრებულოს არ მოუწოდა არ მიუღია გადაწყვეტილება დამოუკიდებელი აუდიტორის შესვლის შესახებ. საკრებულოს აქვს უფლება, რომ წელიწადში ერთხელ დამოუკიდებელი აუდიტი მოიწვიოს, მაგრამ როგორ არის? ბუნებრივია, ხალ ბატონ თამარს ჰქონდა უფლება, რომ ეთქვა ამის შესახებ საკრებულოს ხდომაზე, მან თქვა კიდეც და ეს საკრებულოს ხდომის ოქმებიდან გავიგე, სწორედ ამ ჩანაწერებიდან, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, მე ბუნებრივია ყველა ხდომას არ დავსწრები ვარ. იმისთვის რომ ბოდიში გაცხადინების ამბობს, რომ ოქმში არ არის ასახული ეს, რომ არა, ეს ოქმი
Գործ է իղոգամը կողղ
გამოქვეყნებული და ის ამბობდა რომ მის მიერ დეკლარაციის შევსების პერიოდში მოკლედ ბოდიშები არ მახსოვს დედა აღარ იყო ამ მისი ესე ვთქვათ დირექტორი თუ რაღაც ასეთი იყო მაგრამ ნახეთ როგორ არის დეკლარაცია ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ ივსება წინა წლის დეკემბრიდან ანუ 1 წლის განმავლობაში მონაცემები და სწორედ ამ პერიოდში იკავებდა მისი ოჯახის წევრი უბრალოდ დეტალი არ მახსოვს ახლა არ მინდა რომ რა ის ამბობს რომ აგვისტოში დედამ უკვე დატოვა ეს შეპესია თუ აი შეპესია დიახ მაგრამ იმ პერიოდს რა პერიოდსაც მოიცავს დეკლარაციის შევსების პერიოდში იყო ის ამბობს პირიქით ის ამბობს რომ აგვისტოში უკვე დატოვა და სექტემბერში დეკლარაციაში ასე კი ბატონო მე რა დეკლარაცია არ ივსება 1 სექტემბრის მონაცემებით სწორედ ამას ვამბობ სწორედ ამას ვამბობ თორემ შესაძლოა როდესაც შესაძლოა რა როდესაც დეკლარაცია შეავსო იმ პერიოდში იმ კონკრეტულ დღეს არ იყო ის შესაძლოა არც დირექტორი არც 100% მფლობელი არ მახსოვს ახლა ზუსტად არ მინდა რომ რაიმე არასწორად ვთქვა მაგრამ დეკლარაცია არ ეხება მხოლოდ რაღაცა წინა დღის მონაცემებს ეს ყველამ ვიცით ხო კიდევ ერთ ეკატატალაშვილის ქონდა ამასთან დაკავშირებით პრეტენზია ის ამბობდა რომ მისი შვილი იყო სრულწლოვანი და მას უფლებაც ჰქონდა რომ არ გაედარებინა ეს ქონდა მაგრამ ქალბატონეკას წარმოდგენილი ჰყავდა მისი შვილი როგორც ოჯახის წევრი ასე იყო წარმოდგენილი და აქედან გამომდინარე რომ შესაძაც ჩვენ შევხედეთ მის დეკლარაციას დაფიქსირდა ის დარღვევა რაც დავწერეთ ანუ მისი შვილი არ იყო დაფიქსი არ ტატალაშვილს არ ქონდა წარმოდგენილი დეკლარაციაში რომ მისი შვილი იყო ინდივიდუალური მეწარმე არა და ახლა ამ წესებს მოკლედ ჩვენ არ ვადგეთ ის ძალიან კარგად და როგორ ხდებათ ამ ანუ თუ შვილი ყავს სრულწლოვანი და თუ ის მუდმივი მაცხოვრებელი არ არის, მასთან შეუძლია რომ არ ასე. დიახ, აი ეს ასე ვთქვათ, დეკლარაციის ესე ვთქვათ, შევსების მიზნებისთვის ის აღარ არის ოჯახის წევრი, ანუ ის კი არის შვილი, მაგრამ არ ითვლება ოჯახის წევრად სწორედ აი ამ მომენტისთვის, მაგრამ მას შვილი წარმოდგენილი ჰყავდა როგორც ოჯახის წევრი და მასთან ჩაწერილი პირი და აქედან გამომდინარე ის ვალდებული იყო რომ წარმოედგინა ის, რაზეც ჩვენ დავწერეთ რომ არ წარმოადგენს ებეტერა. გაცდებებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, დეპუტატების ნაწილი არ დადიოდა საერთოდ ხდება, არ დადიოდა საერთოდ. ნუ, მაგრამ ყავს დეპუტატები, რომლებსაც არც ერთი გაცდენა არ უფიქსირდება. მოდი დავიწყოთ ყველაზე მეტი გაცდენიდან, ეს არის ბატონი კობა, გელაშვილი, ქართული ოცნების დეპუტატი. ბატონი კობა იყო წინამოწვევის საკრებულოს დეპუტატიც და მაშინ საერთაშორისო გამჭვირვალობას არა, მაგრამ სამხრეთის კარიბჭეს აქვს დაწერილი, რომ მაშინაც ის ხდომებს აცდენდა. ის იყო ერთადერთი დეპუტატი რაც ყველაზე მეტი გაცდენა ჰქონდა საკრებულოს ხდომების და გულწრფელად გითხრათ მე ძალიან გამიკვირდა როდესაც ბატონი კობა გახდა უკვე მეორე მოწვევის საკრებულოს წევრი მე მახსოვს მაშინ ბატონ გიაკოპაძესაც ვკითხი ამის შესახებ იმიტომ რომ ფაქტობრივად ეს ადამიანი არ გამოხატავს არანაირ ინტერესს იმასთან დაკავშირებით სადაც მუშაობს და არ ჩანს რომ ამ ადამიანს რაიმე პასუხისმგებლობები გააჩნია საერთოდ საკრებულოს მას ის იქნება უცბად რომელიმე კომისიაში იმიტომ რომ ყოველას აქვს ვალდებულება რომ იყოს ფრაქციაში აუ უკაცრავად არ მახსოვს ზუსტად ალბა შესაძლოა იყოს არ მახსოვს ზუსტად მას აქვს 27 გაცდენა და სულ გამართა 40 ხდომა მაგრამ ჩემის აზრით უბრალოდ მე რასაც დაუკვირვები ვარ როდესაც საკრებულოს ხდომებს ვესტრებოდიან ახლაც ვესტრები ბატონი კობა შემოდი საკრებულოს ხდომაზე და აი როგორც კი ხდომა გაიხსნება და შეიძლება ერთი საკითხი თავშოთ განიხილონ ის ძალიან მალე ტოვებს ხდომებს აქედან გამომდინარე შეიძლება დანარჩენს ხდომებსაც არ არის ის სრულად დასწრებული შესაძლოა ფიქსირდებოდეს, მაგრამ იყო რამდენიმე ხდომის ოქმი, როდესაც აი მაგალითად ხდომის ოქმში იყო ჩანაწერი, რომ აი დავშო დატოვა საკრებულოს ხდომა. აქედან გამომდინარე, აი გაუგებარია საერთოდ რატომ გაუჩნდა ამ ადამიანს იმისი სურვილი, როცა უკვე ჰქონდა გამოცდილება წინა საკრებულოში მუშაობის, რომ შემოსულიყო აი ამ ესე ვთქვათ მეორე მოწვევის საკრებულოშიც. მეორე კობაგელაშვილს გაცდენებით მოყვება ნაციონალური მოძრაობის დეპუტატი ნატო დარბაიძე და შემდგომ ისევ ქართული ოცნების დეპუტატი ტი სამველოვეიანი, მაგრამ ყავს ისეთი დეპუტატები, რომლებსაც საერთოდ არ აქვთ არც ერთი გაცდენა, ეს გახლავთ ბატონი გელანოზაძე, საკრებულოს თავმჯდომარეა, ბატონი ბესიკოქსაძე, ვლადიმერ კურტანიძე, ესეც კომისიის თავმჯდომარე გახლავთ და იოსებ კაპანაძეს აქვს მხოლოდ ერთი გაცდენა. და ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა გითხრათ, რომ საკრებულოს რეგლამენტით არ არის განსაზღვრული თუ რა ითვლება საპატიო და არასაპატიო გაცდენის მიზეზად. საკრებულოს რეგლამენტი ეყრდნობა ადგილობრივი თვითმმართველობის სახელმწიფო კოდექს, რომელიც ამბობს, რომ შესაძლოა დეპუტატს შეუწყდეს უფლებამოსილება, ან ბადამდე თუ ის
6 თვის განმავლობაში ზედიზედ არ ერთვება საკრებულოს მუშაობაში. სიტყვა მუშაობას მინდა მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ შეიძლება პირობითად ვამბობ, ის საკრებულოს ხდომებ ზედიზედ 6 თვის განმავლობაში არ ესწრება, მაგრამ სადღაც შეიძლება ბიუროს ხდომაზე გამოჩნდა, ან არ ვიცი რომელიმე კომისიის ხდომაზე და უკვე ეთვლება რომ ის მუშაობს. აქედან გამომდინარე რომ ჩვენი რეკომენდაცია იყო, რომ საკრებულომ სწორედ აი ეს რეგლამენტი, ანუ თვითონ მიიღოს, შეიმუშაოს რა ითვლება საპატიო მიზეზად გასტენის და რა ითვლება არასაპატიო მიზეზად. საინტერესო ოქმებში თუ იწერება საპატიო არასაპატიო მესმის, მაგრამ მიზეზე, იმიტომ რომ ევროპული საქართველოს წარმომადგენლებს ჰქონდათ ესეთი შენიშვნა, რომ ჩვენ არ ვაცდენდით, ეს არ იყო ჩვენი პასუხისმგებლობის გამოგაცდენების ხდომები, ჩვენ არ დავდიოდით ხდომებზე, იმიტომ რომ ჩვენს პარტიას ჰქონდა ბოიკოტი გამოცხადებული საკრებულოს მუშაობასთან დაკავშირებით და არ გვიდოდა ხდომების დასწრება. მსგავსი რამე თუ იყო ოქმებში. დიახ, ნახეთ, მე თუ არ ვცდები და მე მგონია რომ არ ვცდები, ეს ბოიკოტის გამოცხადების ამბავი ხდებოდა ჩემი ანუ არა იმ პერიოდში, რომელ პერიოდსაც მე ვაკურდებოდი, არამედ შემდგომ. ვფიქრობ რომ არ ვცდები და სწორად მახსოვს. როდესაც რომელიმე საკრებულოს მოდი გავყოთ ერთმანეთისგან 2018 წლის ბოლოს ასევე მათი ბოიკოტი. მათი ბოიკოტი? არა, არა, ბოიკოტი არ მახსენდება. ანუ ნახეთ რას ვამბობ. ანუ ამ შემთხვევაში გაცდენების დროს ჩვენ ვუყურებდით სპეციალური ფორმა, დასწრების ფორმა, სადაც არის მითითებული ვინ ესწრება და ვინ არ ესწრება, ხო? დიახ, გეტყვით ახლა რის მიხედვით ვხელმძღვანელთ. მე უკვე აღნიშნე რომ არ აქვს საკრებულოს დადგენილი რა ითვლება საპატიო მიზეზად და რა ითვლება არასაპატიო მიზეზად და რითი ვხელმძღვანელთ ჩვენ. ანუ მიწერილი იყო, აი პირობითად ვამბობ, აი მაგალითად მანანა ბალიაშვილი იმყოფება შვებულებაში. აი მაგალითად იოსებ კაპანაძე, ხო? ნუ არ გაუცდენია ბატონიოსებს ერთი გასტენა აქვს, მაგრამ პირობითად ვამბობ, მაგალითად იმიყოფება მივლინებაში. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიგულისხმეთ, რომ ეს ადამიანები ანუ აცდენდნენ საკრებულოს ხდომას საპატიო მიზეზით და ყველა დანარჩენი იყო არასაპატიო, მაგრამ აი უკვე რა შეიძლება კომისიების ხდომებს, ხო? კომისიების ხდომებში უკვე საერთოდ არ ფიქსირდება მსგავსი რამ, ამიტომ აი აქ საერთოდ ვერ განსაზღვრეთ ჩვენით პირობითადაც კი თუ რა შემთხვევაში შეიძლება ჩათვლილი ყო საპატიოდ და რა შეიძლება ჩათვლილიყო არასაპატიოდ. მაგრამ ის რომ აი დავშოთ არესტრები ან ბოიკოტის გამო ან რაღაცა ესეთი მსგავსი ჩანაწერი არ ყოფილა არცერთ დასწრების პროცესში. თქვენ და მინდა საზოგადოების ჩართულობაზე გადავიდეთ, მესმის რომ ძალიან ბევრი საკითხია უბრალოდ დროში ვაჩეცხოდულები. საზოგადოების ჩართულობაზე მინდა გადავიდეთ, მაგრამ მანამდე მინდა მოვისმინოთ მათი აზრი, ის საზოგადოების აზრი როგორ მუშაობს ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულო და უბრუნდება შემდეგ უკვე კვლევაში ასახული საკითხები განხილავთ. მუნიციპალიტეტის საკრებულოს მუშაობას ვერ შევაფასებ დადებითად. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ დღესდღეობით საქართველოსში დეცენტრალიზაციის პრობლემა დგას და საკრებულოები უბრალოდ ეს არის ორგანო, რომელიც აპრავებს მერის საქმიანობას. შესაბამისად, სანამ ადგილობრივი თვითმმართველობები და საკრებულოები არ იქნებიან დამოუკიდებლები და არ იქნებიან რეალურად გადაწყვეტილების მიმღებები, ძნელია და რთულია იყოს საკრებულოს წევრი ამ სიტუაციაში. მე რო გითხრათ სიმართლე, ნამდვილად ვერ ვერკვევი, ცოტა ნაკლებად ვერევი პოლიტიკის თემაში და რა ვიცი, რა გითხრათ. რასაც ხედავ რომ კეთდება სიამოვნებს და აი მეტი არ ვიცი ახლა. ფულს ყველაღებულობენ, მაგრამ დანაპირები ნაკლებად სულდა, მაგრამ მაინც კარგია. მე არ მემდური მაგალითად. ვიცით ბიუჯეტი როგორ დგება, ან სად მიდის ეს ბიუჯეტი? ხო არასოდეს. არც ნეგატიურად და არც დადებითად შევაფასებდი, ასე ვთქვათ, ანუ სტანდარტულად მიმდინარეობს, როგორც ქვეყანაში, საკრებულოები ალბათ ჩვენთანაც ანალოგიურად მუშაობს, საკრებულოები უმრავლესობა ძალიან ერთხმად და ასე ვთქვათ დადებითად აფასებს თავრობის მუშაობას, ადგილობრივი თავრობის მუშაობას და შესაბამისად ასე ვთქვათ ყველა იმ ინიციატივას, რომელიც მათ გამოაქვს, პრაქტიკულად უწინააღმდეგოდ, ყველანაირი წინააღმდეგობის გარეშე ეთანხმებიან. რაიმე ახალი ინიციატივები, რომლებიც კვეთრი ინიციატივები, რომელსაც მოსახლეობა და არასამთავრობოები აყენებენ, ჯერჯერობით ესეთი ასე ვთქვათ განუხორციელებელია ჯერჯერობით. ნორმალურად მანამდე ვერ მივედით ეს. უკლება გაქვს რა დაესწრო ზოგადად? კი, კი, როგორ არა, ვიცით, უბრალოდ ვერ გავდივარ, არ ვცალია სულაც. გზები შენდება, კეთდება, სუფთავდება. ყურადღებაც არის რაღაც გარკვეული და ალბათ კარგად. ჩვენ პენსიონერი ხალხი ვართ. მოდი ვარ აქ დაძებიათ, წავალ. არ ვიცით როგორ მუშაობენ, რა მუშაობენ.
Մուշով ձալիան կա ակերակեցբենի, էսա մուշով միդիս, տրոտուազը միդիս, իկ զեմ ու զոմոտացկիրի ագակետել սուկոյի խոլապեր ակետեմեր, ալամազ եմ են կալակսա ռուգոր գիտրա դինասոր։ Նորմալ ուրատ կարգատ մուշավովս, դավ մեկ մա գոպիլի որ։ Դավրուտի ստոդիաշի սազոգադոբի չարտուլուբաստեն դակավշիրեպիտ մինդա կիտխոտ գամուկ կիտխույդան չանսրոմատի ումրավոլեսո բա ամբովցրոմ, շույն իր զակրեպուլոք ուասով ագեք զեպսակ էտեպեն դա կայխետետ կալակշիո, զոգի պատկանիս Հատուարը ինպորմացիաս ագրեպուլոս խտոմիս գամարդույս շեսախեմ, դա մտի չարտուլովրը։ Դիդի մատլոպ ամշեք իտխույստույս, թավշիվ եմ ինդ աղունիշնորոմ զոգադատ մարդալիա ունդախ կոնդետ մատ ինպորմացիա մագրամ, թավիդեն մատի ու է ռեկլամենտիս մի խետույթ շույթի տղիտ հադրե ունդը դա անոնսոս, դա կամ կավցոլոս ինպորմացի է սակրեպուլոմ իմիս շեսախեպ դու ռոդիս սադի մարդեպա սակրեպուլոս խտոմատա կոնգրատուլատ իմ սակիտխեպիս գանխիլուվաս մայինց, ռոմելի ձետմետ նակլեպատ մայինց սեպտուկատ այնտ էրեսեպստ մատ։ Սարդոտ մոգալակեպի շեգույս լեպտուկատրամ թիտք մի սարդո արեստրեպի են։ Սակրեպուլոս խտոմեպս գամոնակլի դավուշատ ախալցիխիս մերիս սամոգալակոս հապճոստ, որի ձելի ենք արգի այսենի ձրոյստրեպի են, մագլամբ չույմ սավոբլով, դու բրոլ չույմ լեպրով հիգիտ մոգալակեպս է, դա ռիալ ուրատ ռոգործ դավտուալ է, դա այսախել է ոտտա 11 գամարդուլ գսկավս սխտոմազ է, ադաց մոգալաք էպս անգարիշ սաբարեպն են ախալցիխի սակրեպուլոս ձյորաբի, որմոց դա եկսի դասախլեպուլի պունկտ դան իմ ապեպոտ ամխոլո 11 մոգալաք է, հաց այի արիս ձալիան ծոտա, չե մի ազրիտ պրակցիև տանդակավ շիրեպետ մինդակ գիտխոտ, դուք են ամբով դիտրով պրակցիևի զոգա դարմուշավով են, կոլավոշ ձերիարը մախալցիղի սակրեպուլոշի մոգմետի խուտի պրակցիի դան ինձիատիվ ամբ խոլոդ էրտմած առատգինա, դա պրակցիևիս ուլբաշի գակետոտ մխոլդերտի կադացեման, գամոքոնգոն մխոլդերտի ստատիա, դա ամիս միղմա իսա ուբրոտ, հոմ այիցի դրա մեծալիան բերշը խոտրաս է դավ դիոր, մեծալիան ռավիցի բերու ինտերվիոս վիցեր, մեծալիան բերս մուշավ, նախետ հավիսի պրոցետուրա մոգլետրա, իս ունդա շեղիտ է սակրաբոլոս ապարատ, չի շեմ տքում սակրաբոլոս ապարատ մայ իս ունդաց առատ, այդ ասե շեմ տեկ խտեպա ռեգիստրացիա։ Հատ շարստոտ չի պիրա ծավ պրեպշի
ფუნდაცია ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო ახალციხე, გიორგი გვარამაძე იყო ამ სამართლებრივი აქტის პროექტის ავტორი და ეს ეხებოდა სწორედ რაზეც გადაცემის დასაწყისში ვსაუბრობდით, საწვავის რეგულაციის საკითხებს. სხვა ინიცირება არ მოუხდენიათ მოკლედ ამ ფრაქციებს თუ დაუშვათ იყო რაიმე მოკლედ ჩვენთვის ეს ინფორმაცია ასე ვთქვათ მოსული საკრებულოდან და თუ დაუშვათ ამ ხუთმა ფრაქციამ ერთხელ კი არ წარმოადგინა ერთი საკითხის ინიცირება კი არ წარმოადგინა და ან ჰქონდა რა ვიცი 7 10 12 ან მოეწერათ და აისახებოდა ან უბრალოდ საკრებულოდ როდესაც გადავუგზავნეთ ჩვენ ეს ანგარიში ეთქვათ რომ აი არ ვიცი ან ჩვენ შეგვეშალა და არასწორად გითხარით და ან თქვენ გეშლებათ და დაუშვათ იყო ერთი კი არა 8 ან 10 საკითხი და ბუნებრივია ჩვენ ამას 100 ავსახავთ. მადლობა თამუნა მოსვლისთვის და საუბრისთვის. იმედი მაქვს რომ დეპუტატებს გავეცით პასუხები იმ კითხვებზე რომლებიც კვლევის გამოქვეყნების შემდეგ დაუგროვდა და მე იმედი მაქვს რომ ისინი გააკეთებენ კიდევ კომენტარებს ამ კვლევასთან ჩვენ ველოდებით საკრებულოს თავმჯდომარეს ბრიფინგს ასე ვთქვათ. მადლობა შენ მოსვლისთვის. ჩვენს უსმენელს და მაყურებელს დამშვიდობები მომავალ პარასკევამდე. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რეგიონული კოორდინატორი თამუნა ოჩიძე. მადლობა თქვენ. ნახვამდის.